ქართველებმა ესე გადაწყვიტეს, არანაირი დიპლომატი, არანაირი, ან
მართლმადიდებლობა, ანუ ქრისტიანობა არ სიკვდილი. და ჩვენ წინაპრები ამაზე წავიდნენ და ამით იკურთხა საქართველო და ნუ შემდგომ ხო იცით და იცით რაც ხდება, რაც მოხდა ისტორიაში. ჩემო ძვირფასებო, მე ამოვწერე გუში ბევრს ფიქრობდი ამას და რამე როარ გამორჩეს. ეს იყო მეხუთე საუკუნე. მეექვსე საუკუნეში ასევე დადგა საქართველო აღსარებლობის გზაზე. სპარსეთის მეფემ შეუთავა ჩვენს მეფეს და კათალიკოსს. ადახავს, ან მიიღეთო, ან საერთოდ თუ არ ყავით ქრისტიანო, თუ არ ვარყოთ, მიიღეთო მონოფიზიტური სარწმუნოება. თუ არ მიიღებთ, მოვდივართ და ქართველებმა დადგენ, არა, ჩვენ არ უღალატებთ სარწმუნოებას. კიდევ ბრძოლა. შემდეგ იყო ჩემო ძვირფასებო, უკვე მერვე საუკუნე, ესეთი განსაკუთრებულად რომ მოხდა დიდი ბრძოლა, არჩილ მეფემ, აი ჩვენ ხატი გვაქვს ძალიან საინტერესო, დავით თარხან მოურავმა შემოგვწირა ილოვის ტაძარში, ძალიან საინტერესო ხატი, არჩილ მეფეა, იქ არის სავარაუდოდ მისი ძმისშვილი მირის, ესე იგი ძმისშვილი ევსტატი აფხაზ მთავარი, შუაშია ღვთისმშობლის ხატი, ну акет символурат символурат როგორც წმინდა გიორგის და ევსტატის ამათი მფარველი წმინდა გიორგის და ევსტატი პლაგიდას ხატი. ეს იყო მერვე საუკუნეში, როცა აი დაახლოებით იმ პერიოდში, როცა დავიდა კონსტანტინე სამბები მოხდა და მურვა ხრუ თავის უკვე რჩეული ხო გაუნადგურა დავიდა კონსტანტინე. ეხლა 40000 კმილებამდე შეერაღებული მხედრით მიადგა აფხაზეთში ჩვენ მეფეს. და მათ ჩვენ ყავდა მხოლოდ 6000 კაცი ქართველი. რა თქმა უნდა, აფხაზი ქართველი ეს ქართველი. ქართველები სულ 6000 კაცი. და ნუ მიხვდნენ ეხლა 40000 კაცი ვერაფერს ვერ მოუგებდნენ ხალიფატის თან როგორ შეერაღებულს და არჩილ მეფემ უთხრა ევსტატის რომ მოდიო ჩვენ ამობს ვერ მოვიგებთ და ღვთისმშობელს შევავადროთ ჩვენი თავი და ჩვენი შვილები და ჩვენი თავი. სხვათა შორის აქ მირს მეფემ ისკავდა მანამდე მეფემ ანდერძა დაავტორა ქალებ გოგოები ყავდა 6 თუ 7 აღარ მახსოვს და 7 გოგო აი ზუსტად საკითხი ისე ვიდგა რა ეშველება ჩვენ შვილებს და დამიბინავე და აოჯახე ვისამგებლე და ვიტყვი რა დრო არის ხო ხედავთ ქართველებო გოგოები შეუხვდი დაუცილებლად ვინმე კარგი ბიჭი თუ არის და გიყვართ ნუღა დააყოლეთ ნუღა იფიქრეთ რაღაცა სიმდიდრეზე რა დროა ხო ხედავთ და აუცილებლად შეუხვდი ჩვენი თქვენი მოვალეობა მოიხადოთ ღვთისა და ერის წინაშე და საერთოდ დაოჯახება არ არის მეგონი სული. და ყოველი ნორმალური გოგონა ფიქრობს რომ დაოჯახდეს. ეს პატარა გადახრა მაპატიეთ და ესე იგი და ილოცეს ღვთისმშობლის ხატის წინაშე აი მე მეთხოვ ილორის ხატი ილორის ტაძარი გააღონ და მე ნახეთ ეს ხატი. ილოცეს ღვთისმშობლის ხატის წინაშე და ну амათმა ილოცეს და ღვთისგანგებამ ესე მოაწყო რომ ანომალური წვიმა წამოვიდა რაღაც არანორმალური არანორმალური და ისე ადიდდა ცხენის წყალი რომ 40000 მხედარი უბრძოლველად მურმახლობს თავის შეიარაღებით თავის მხედრები თავის ცხენიანა და აღჩო 60 კაცი დაიღუპა მარტო ქართველი და მემატენე წელსო დინარე კი აღარ მოდიოდა, ცხენების დინარე მოდიოდა. ცხენი ამიტომ ქვია ცხენის ხალხი. გამიგეს? მაშინაც გადავჭით, თუმცა მაშინაც იდგა კითხვა ასე, რა ეშველება ჩვენ შვილებს? სულიად სამართლიანად და გულმაყრუ რო შემოგესევა? რა ეშველებით, ხო? განსაცდელი იყო სასწაულს. ცოტა წავიწიოთ წინ მერვე მეცხრე საუკუნე, აშოტ კურაპალატი, კურაპალატი, რომელიც განდევნეს ქართლიდან. და დაედევნა არაბის არაბთა ხალიფატის ჯარი წარმოიდგინა და ფარავნის ტბასთან ასე ამბობს მე მატიანე ურიცხვი არაბთა მუსულმანთა
ჯარი გაანადგურა მცირე ქართულმა ჯარმა აშოტ კურაპალატის მეშვეობით, როგორ შეეძია მეფე აშოტ კურაპალატს. თუმცა მაშინაც ესე იდგა საკითხი, პატარა ბავშვებით გარბოდა აშოტი ცოლშვილი და წარმოიდგინე ხაშოტი რომ მოეკლა ეს ბავშვები წაიყვანა გამუსულმანებზე, ხო? და თქვა ჩვენი წვერით რა თქმა უნდა დაღუპული იყვნენ ყველა. მე-11 საუკუნეში აშოტ კურაპალატის შთამომავლებმა სასწაულმა ხალხმა დავით მესამე კურაპალატმა ჩემო ძვირფასები, ხო? გურგენ მეფემ, ადარნასე მეფემ საოცრებები ჩაიგდეს. ცნობილი და შიშის მომგველი ბათოკაენი, როდესაც შიშის ზავს გვიდა ევროპას და თელაღმოსავლეთ, კუდით ქვასო ეს ჩემო ძვირფასი. არარატის მთებამდე მივიდა ქართული ჯარი და ქართული ტერიტორია. და ბაგრატ მესამის დროს ერთად გაერთიანდა, თუმცა ძალიან ძიმე მდგომარეობა იყო. დავით აღმაშენებლის დროს თავი რომ დავანებოთ იმ ერწუხის ბრძოლას, დიდი ბრძოლა იყო, იქ შეიძლება მოვესმეთ მთლიანად, თრიალეთის ბრძოლა რომ მოვესმეთ მთლიანად, მესხე ჯავახეთში იყო დიდი ბრძოლა, იქაც უნდა მოვესმეთ, მაგრამ სასწაულები ხდებოდა და დიდგორის ბრძოლა, სადაც ყოველი ქართველი უნდა გაენადგურებინა დედაცულიანად. მთელი მუსულმანთა კოალიცია იყო მოსული თურქმანეთის, თურქეთის, არაბეთის მთელი ხალიფატის ჯარი და უდიდესი მეფეები და მხედართმთავრები მოუძღოდნენ. საქართველო აღარ უნდა ყოფილიყო. ისევი დგას, რა ეშველებოდა ჩვენ შვილებს, მაგრამ გამოვედით ამ მდგომარეობიდან, თქვენ იცით, ხო? შემდეგ თქვა, ჩვენ ახლა ძალიან დიდ ნახტომებს ვაკეთებთ, მაგრამ სხვა საშუალება არ გვაქვს კვირის გადაგებაში. თამარ მეფის დროს, მიუხედავად იმისა, რომ იყო ოქროს ხანა, შამქორის და ბასიანის ბრძოლები დიდი საშიშროება იყო, რომ გაენადგურებინათ საქართველო, მაგრამ იქიდანაც გამოვედით. მუხრან მაჭავარიანის საოცარი ლექსი, როდესაც მუხრანი დაბერდა, ეუნებოდნენ მთაწმინდაზე დასაფლავდები თუ შეჭამეს თუ სად იქ და დაიწყეს უკვე ხმები მოსდიოდა და გაბრაზდა მუხრანი და დაწერა ლექსი: ვერ ამისრულე ხოში რაბედენა წოლა დიდუბის და მთაწმინდის, ესე პანთეონებს გულისხმობდა, აი თუ წოლა მესმის შამქორში. ხო და აი ესე კი შემდგომ მოდის ჩემო ძვირფასებო, მე-14 საუკუნე დიმიტრი თავდადებული, დავით ულუ, გიორგი ბრწყინვალე მუდამ იდგა, რომ ჩვენ განადგურების პირას ვიყავ. მუდამ. მაგრამ მე-14 საუკუნეში ოქროს ხანაც კი აღვადგინე გიორგი ბრწყინვალის დროს. და აი მოვიდა მე-15 საუკუნის ბოლო და მე-14-ის და მე-15 საუკუნის დასაწყისში თემურ ლენგმა მოსპო საქართველოს ჩემო ძვირფასი. და ანგლია ბოლომდე გაასწორა მიწასთან, თუ რამ ჩვენ გვაქვს დარჩენილი, ეს დარჩენილი, მაგრამ კარგად ლომა. და თემურ ლენგმა იმ დონეზე გაანადგურა საქართველო, რომ რა თქმა უნდა, ყველა ქართველი ამბობდა, რა ეშველება ჩვენ შვილებს, რა გვეშველება ჩვენ. ისევ ესე იდგა, ისევ საკითხი იყო. და აგერ მოვადეკით მე-16-მე-17 საუკუნეს, უკვე ეს შახაბაზის პერიოდია, თქვენ იცით რა გააკეთა საქართველოს, რა გაუკეთა შახაბაზმა. მარტო კახეთში 200,000 კაცი დახოცა და 300,000 კაცი გადაასახლა ფერეიდანში და ვიცი ჩვენ ეს ხალხი, სასწაული ხალხი. და მაშინაც რა თქმა უნდა იდგა, რა ეშველება ჩვენ შვილებს. სულ ეს საკითხი და უკვე მე-17 საუკუნის შუა წლებში შალვა ბიწინა უკვე გაწყვეტილებ უნდა ყოფილიყავთ, იმიტომ რომ შახაბაზმა ხო ეს არ დაგვაკლო.
და შახაბაზ მეორემ თურქმანული ტომი მილიონი, ნუ ბავშვები ან დედაწულიანა ალაზნის ვერზე დაასახლა. და შალვა ბიძინა და ელიზბარი და თან აქ ქართლის მეფეები უკვე მუსლიმები იყვნენ და უმძიმეს მდგომარეობა იყო. ბავშვებზე კი საკუთარ თავებზე რა გვეშველებოდა, ჩვენ იმ დროინდელი ქართველი იყო და რა გვეშველება. და ქართველები ლოცულობდნენ და პიკი და კულმინაცია იყო, როცა მთელი გაუპატიმოს და დადგა ფეხზე, ვისაც შეეძლო. ძალიან მცირედი აღარ იყო ხალხი, 10000 ცოტა კახელი, ცოტა ქართველი, ცოტა მთიური და სადღაც ვადევლებ 10000 კაცი თიანეთში შეიკრიბა. და წმინდა გიორგი გამოეცხადა ქართველებს თიანეთში და ის წარუძღვა ალაზნის ვერისკენ. ესე ამბობს მემატიანი და უბრალოდ საოცრება მოხდა. დედაწულიანა ამოხოცეს ეს მილიონი ხალხი. და მერე როცა შახმა დაიბარა და ბიძინას ეუბნებოდა რომ იწამე ისლამიო და გაგანთავისუფლებო, ბიძინა მუთხრა ძალიან ცუდი სიტყვები უთხრა, მაგრამ არა ლიტერატურულად ცუდი, ნუ დაახლოებით რაღაცა, ნუ ცუდი გაწერია, მაგრამ აგინაო, როგორ ათქო, არა ლიტერატურული. და უთხრა შე, ნუ ასე ეს მაინც მოუშველიოთ, რადგან არსებობს ესეთი იდიოტი რომანი დასტაევსკის, ეს მოუშველიოთ, რადგან მოსულა ასე თქვა თანამედროვე. შე იდიოტო, უთხრა შახსო, შენ მოიკეციო, ვერ უყურებო? რამოდენიმე ათასი კაცი და მილიონი გაგანადგურეთ, ქრისტეს ძალას ვერ ხედავო? კიდე მე მოიქცეო თქვენ ჯულზე, ხო? ისე უნდა და ჭეშმარიტია ჩვენი ჯული. და ესე იდგა ჩემო ძვირფასებო, ვიდრე ჩვენ აი ძალიან საინტერესო ასევე მე-17-ს ბოლო და მე-18 საუკუნის დასაწყისში, მე-17-ს ბოლოს არჩილ მეფე, ჩვენი პოეტი, ჩვენი სასწაული მეფე, დიდი ტრაგიკული კაცი, არჩილ მეფე, რომელსაც 7 ისა 5 შვილი ყავდა, 2 გოგო და 3 ბიჭი, გარბის საქართველოს. ჯერ ჩვენი ხასიათიც ნახე. 6-ჯერ გამედდა იმერეთში. 6-ჯერვე გადმოაგდეს საქართველოს. ერთხელ კახეთში და გადმოაგდეს, ერთხელ ქართლში და გადმოაგდეს და ბოლოს რა თქმა უნდა არ უნდა ეთქვა, მაგრამ დაგიჟდა კაცი და რომ სხვაგზ აღარ დაუტოვეს და რუსეთისკენ ქნა გეზი და წავიდა და რომ გადაახა საქართველოს საზღვარი დაწერა არჩილიანი პოემების, შეგონებების და ლექსების კრებული. რა სამარცხვინოა რომ არ არის გამოცემული. მე მგონი თუ ვწდები, მადლობა ღმერთს თუ ვწდები. და იქ წერს: გავეკეთს კაჩთა ქვეყანას. და გადაივია კაცი და ბოლოს რუსეთმა არ მიიღო, ასტრახანში გააჩერა. რამოდენიმე წელიწადი და ამაზეც გაგიჟდა კაცი, ხო? ჩამოვიდა ქრისტიანულ ქვეყანაში და არ იღებდნენ და პეტრე პირველი თლად გამეფებული მაშინ არ იყო და პეტრე პირველს მიწერა წერილი არჩილმა: აი ისევ შვილების თემა, რა შეიძლება ჩვენ შვილები? მიშველეთო მეფეო, მეო კარგიო, ნუ მიხედო. აა ჩემი 5 შვილიო მიიღებ და აღზარდეთ ქრისტიანულად, თორე რა შეიძლება ამათო შახი წაიყვანსო და გამუსულმანოს. აი აგერ მოვედით მე-17 საუკუნემ და ისევე საკითხი იდგა ჩვენ წინაშე. რა შეიძლება ჩვენ შვილებს? ну агарაფექს ვამბობ მე-18 საუკუნეში თეიმურაზ მეორეს, ну თეიმურაზ პირველი ხა გამოჩენს რა დიდი მებრძოლი იყო მუსლიმების წინააღმდეგ, რა დღეში იყო ტრაგიკული კაცი, ყველა შვილი მოუკლეს. დედა ქეთევანი, წარმოიდგინე, ქეთევა წამებულზია ლაპარაკი და აგერ მოვედით მე-18 საუკუნეში ჩემო ფასები თეიმურაზ მეორე ერეკლე მეორე როგორ იბრძოდა ჩვენ ტრებს, რომ ქართველები არ გამუსულმანებულა და შეენარჩუნებინათ ქრისტიანობა. და ბოლოს ჩემო ძვირფასებო, აგერ მოვადეთით ეხა რუსეთთან შეერთებას, მე ფელკადაგება მოუძღენი და აღარ დავი მეურებ, იცით თქვენ რა დაპირისპირება იყო ჩვენ შორის და ასე შემდეგ მერე. და აგერ კომუნისტების დრო გამოვიარეს, სადაც გაგწყვიტეს 24 წელს
ორმოზდაერთში ქერჩი მე წამს 42-ში წამს ძალი ჩაკლეს ქართველობა საეჭო გენერალი იყო საზისხარ გენერალი საეჭო გენერალი კაფუჭებული ვიღაც და რელიგიური ტიპი იყო მე ასე წავს ის არც რუსი იყო არც ქართველი ვიღაც საშინელი და შეცირა ქართველობა იქ შეეძლებოდა ან როგორ შეიძლებოდა ერთხეობაში შეგეყვანა და რომ ხოცავენ მიდი და მიდი მიდი და მიდი მიდი და მიდი და როგორც დღეს უკანასკნელი უკრაინელი უნდა მოკვდეს რომ წარმოიდგინე და 150,000 კაცი თითქმის ერთ დღეში ორ დღეში განადგურეს იქ ხოლო ომში მეორე სამომ 350,000 კაცი ქართველი კაცი ანუ მოსმეს ჩვენი გენერალი ისე ვიდგა ეს საკითხიდან დღესაც აგერ მოვედით აქამდე და ჩვენ ვამბობთ რა ეშველება ჩვენ შვილებს მაგრამ ასე ამბობდნენ მაგრამ მოვედით ქრისტიანული საქართველო და მე ახლა აი ამ ანალიზით იმედიმა კი ვამბობთ რა ეშველება ჩვენ შვილებს მაგრამ აქედან მოყოლებული რომ სულ ასე ვამბობდით და მაინც ეშველა ჩვენ შვილებს მე ამაში ვხედავ მხოლოდ და მხოლოდ ღვთისმშობლის ხელს და ღვთისმშობლის მოწყალებას რომ ღვთისმშობელი გვიშველის ჩვენ აუცილებლად გვიშველს კიდე ვიმეორებ თუ მოხდა ეს საზიზღარი ხალხი მოიყვანეს მთავრობაში ჯერჯერობით არ დაგვაკონკრეტდები ნახეთ რა იქნება მე კიდე მინდა ბოლოს თუ აირია ყველაფერი თქვა აი ეს საზიზღარი ხალხი რომლებიც აუპატიურებდნენ ქართველ კაცებს და ქალებს აი ეს საზიზღარი ხალხი არ უნდა დაუშვან მაგრამ თუ მოხდა ეს რომ ეგენი მოვიდნენ სათავეში LGBT-ები დაგვაჩნდებიან თავზე ჩვენ შვილებს აი მართლაც როგორც არასდროს რა ეშველება ჩვენ შვილებს აი ახლა ისეთ გასაკითხება მე იმედიმა რომ ღმერთი დაგვიფარა მაგრამ თუ არ დაგვიფარა იმიტომ რომ მე არ დაიწყო აი ეს რაღა ღმერთი გვიფარავს კიდე ვიმეორებ მართლა მე ასე მინდოდა დაგვიწყო ჩემი ქადაგება ჩემი რამოდენიმე შვილი, ნუ გასაგებია და მრევლის წევრები, ვაიმე мамо, როგორ გლანძღავენ LGBT-ები, რო გავაკრიტიკე, ბელა დივითვარ იმათ იმაზე. ხახელი მაგაწეული, ხარჯენა ხან მარცხენა და გლანძღავენ და გლანძღავენ. კაცო, ჩემო შვილებო და ჩემო სულიერო შვილო. ქრისტიანობა უნდა ვისწავლოთ სიღრმისეულ. ეს არის დიდი ბედნიერება, ეს არის ამაზე კი არ უნდა ტიროდე, უნდა გვიხაროდე. როცა გაროსგეს და ცემეს მოციქულები და გამოაგდეს სინედრიონ და მივიდნენ შეიკრიბნენ და უხაროდათ რომ ქრისტეს სახელისათვის გახდნენ ესე იგი ღირსი რომ შოლტი ერთხად და დატანჯულიყვნენ და ეცემათ გაიგე გვიხაროდო მე მიხარი ეს აბა რა ქრისტიანებია ჩვენ ეს უნდა გაგიხარდეთ თქვენს კი ბატონო იმასაც გეტყვით საქართველოა მაინც და აი ეგერ ჩვენი მსვლელობა იქით იმედზე პოზიტივზე რაღაცები იყო გამოსვლები ჩემია ქადაგებიდან ნაწყვეტები ობიექტივში გამოსვლები ზოგიერთ ზაქს მილიონი ნახვა გვაგინებს 10000 მითხრეს და მილიონი გვაქებს მაქებს პირადად 500 მაშინ ეგ აქედან ვაიც გულის ხმა გამიგე რაღაც სტილი ხარტი მაგათმა უნდა გვაგინონ ეს დიდი ბედნიერება პირადად ჩემთვის და ეხლა ვიღაცამ ერთმა ორმა დაწერა წინა თუ ის წინა ქადაგებას LGBT-ებს რო გავაკრიტიკე თან მე ვიცი რომ გვისმენენ და კიდე მიმართავ LGBT საზოგადოებას ჩემნაირად სასულიერო პირების ნაირად არავის არ უყარხა ჩვენ არ პიროვნულად არ გეხებით თქვენ ჩვენ პირიქით გზას გაწვდით რომ ამ უბედურებიდან ამოხვიდეთ და კიდე გიმეორებ ერთი ორი მოვიდა და მადლობა მითხრა და შეინანა და ახსარებდა ასე რომ მე ვერ გამომიყვანე ახლა ვიღაც მოძული ადამიანად და გამორიცხო პირიქით მე ვარ ის ადამიანი რომელიც რომელსაც ყველაზე მეტად უყვართ ეგენი ვიდრე სხვებს რომ აფინანსებენ რომ ეს ჩაიგინე და ეს გააკეთე და ისინი არიან მაგათი წრები. ასე რომ აქ ვერაფერს პირიქით. ასე რომ მე ვარ გახარებული და ერთმა ორმა დაწერა ამ პიროვნებას გავასამართლებ. ჩემ შვილებს ერთხელ შეეშინდა და
ეს არის ჩემი უდიდესი ბედნიერება, იმიტომ რომ მე უკვე ნახევრად მოწამე ვარ ჩემო ძვირფას. გამიგე? და ჩახსულება რომ მართლა გამასამართლა და დამხრიტონა მოკლა და ასე შემდეგ. მაგრამ უკვე ეს სიტყვები მე ნახევრად მოწამეობრივ მდგომარეობაში ამწია რა სტატუსი მომცა ამ სიტყვები. თვითონა უბედური ის კაცი რომ ნეობოლშევიკია და თავი გონია დემოკრატ და თავისუფლების და ევროპის მოყვარულ კაცად მოაქვს თავი ლოცავ რა თქმა უნდა. ჯერ ლოცავ, იმიტომ რომ ასე დონეზე აიყვანა და მას ეგონა დამამცირა და ასე დონეზე ვარო. ნახევრად მოწამე ვარ ცოცხალი კაცი. რა იქნება ხა მომავალში არ ვიცი, რას ვიზა, მაგრამ მონდომებული ვარ რომ დავდო თავი. ასე რომ ეს უნდა გიხაროდეთ, როგორ შეიძლება თუ არ ქრისტიანები და თუ არაფერი და მაგ ქრისტიანობა მარტო იმად მიგაჩნდა პიჯვის წერილი და სათლის სამდება და საკუთხის მოტანა და ეს გონია თქვენ, მაშინ სისულელი ეს ყველა. სისულე რა ეს ყველაფერი ცოცხლება, მაშინ როდესაც შენ გაგსარწმუნებ ჭეშმარიტ და თავდებ, თავსდებ სარწმუნებისთვის. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, მე დიდი იმედი მაქვს და რომ ჩვენ შვილებსაც ეშველება, მაგრამ ეშველება იმ შემთხვევაში და გვეშველება ჩვენ თუ არ დავთმობ ქრისტიანობას. ჩვენთან არსებობს ქრისტიანობა. სამშაბათს მიცვალებულთა ხსენება.